ეროვნული კანონის პროექტი საქართველოს ორგანულ კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი ცვლილების შეტანის შესახებ. პირველი მოსმენით მომხსენებელი ბატონი თენგიზ შერგელაშვილი. ხოთ. მოგესალმებით. მოგახსენებთ, რომ თვითმმართველობის კოდექსში, რომელიც გასულ წელს იქნა მიღებული, მის გარდამავალდებულებში მოცემული იყო შემდგომ დათქმა, რომ მთავრობას უნდა წარმოედგინა მოქალაქეთა მონაწილეობის დამატებითი ფორმების შესახებ საკანონმდებლო ცვლილებები. შესაბამისად განხორციელდა საკმაოდ ფართო განხილვები ამ თემასთან დაკავშირებით, რომელშიც ჩართული იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, სათემო ორგანიზაციები, გამგებლები, გუბერნატორის აპარატი და რამდენიმე ფაქტორი, ყველა ვისაც რაღაცნაირი შეხება აქვს ამ თემთან. ჩვენ გვქონდა ძალიან ინტენსიური განხილვები მთელი ამ ხნის განმავლობაში. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა არასამთავრობო სექტორს, ადგილობრივ სათემო ორგანიზაციებს, რომლებსაც ჰქონდათ თავისი ვარიანტი წარმოდგენილი, რომელიც ერთ-ერთ ფაზად იქნა განხილული, თუმცა მნიშვნელოვანი ცვლილებები განიცადა და მომზადდა ცვლილებები ფაქტიურად იმ კარის ახალი რედაქცია, რომელიც მოქალაქეთა მონაწილეობას უკავშირდება. ამასთანავე ამავე კანონპროექტში აისახა სხვა ცვლილებები, რომელიც გამომდინარეობდა იმ პრაქტიკიდან, რომელიც უკვე ჩამოყალიბდა თვითმმართველობის კოდექსის ამოქმედების შემდგომ და შესაბამისად ის კონკრეტული ცვლილებები და დაზუსტებები, რომელმაც უფრო ეფექტური უნდა გახადოს ჩვენი მუნიციპალიტეტების მუშაობა. მე შევეხები ძირითად პრინციპებს, რომელიც მოცემული ამ კანონპროექტში. თავად მოქალაქეობის მონაწილეობის ფორმებად განსაზღვრულია დასახლების საერთო კრება, პეტიცია, სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და მუნიციპალიტეტის საკრებულოს კომისიის ხმამში მონაწილეობა და გამგებლის მიერ და საკრებულოს წევრის მიერ გაწეული მუშაობის შესახებ ანგარიშის მოსმენა. ასევე მუნიციპალიტეტის საქმიანობის გამჭვირვალობის ფორმად განსაზღვრულია შესაბამისად ინფორმაციის ხელმისაწვდომობის ცალკეული დებულეები. დასახლების საერთო კრება, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ აქამდე პრაქტიკაში გვქონდა მხოლოდ და მხოლოდ ყოველწლიურად თავრობის დადგენილებით სოფლის ხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში არსებული სოფლის საერთო კრება, რომელიც არ იყო კანონით რეგლამენტირებული, არ იყო განსაზღვრული მისი მოწვევის წესი, მისი გარკვეული ლეგიტიმაცია, მუშაობის და ორგანიზების წესი და საკითხები, თუმცა აქ გაცილებით უფრო გაფართოვდა გარდა იმისა, რომ საორგანიზაციო საკითხები განისაზღვრა, განისაზღვრა მისი ფუნქციები, სარეკომენდაციო ფუნქცია მუნიციპალიტეტთან მიმართებაში, რომელიც დაკავშირებულია ბიუჯეტის პროექტის შემუშავებასთან, რომელიც დაკავშირებულია ინფრასტრუქტურულ პროექტებთან, რომელიც ამ დასახლებაში უნდა განხორციელდეს და აქ იყო მთავარი საკითხი, რომ ჩვენ ერთის ხრივ შეგვექმნა საერთო კრება, რომელიც უზრუნველყოფდა მოქალაქეთა ჩართულობას მუნიციპალიტეტის საქმიანობაში და მეორის ხრივ ის გაგვეულო მკაფიო ზღვარი, რომ ის არ აღქმულიყო ადმინისტრაციულ ორგანოდ. ის არ არის ადგილობრივი დონეზე ხელისუფლების განმახორციელებელი ორგანო, ის არის ინსტიტუტი მოქალაქეთა მონაწილეობის და მუნიციპალიტეტის საქმიანობაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მუშაობის შედეგად შევეცადეთ, რომ ეს ზღვარი ყოფილიყო დაცული. თავად საერთო კრებას რაიმე მუდმივი მოქმედი ორგანო არ აქვს, ის ირჩევს ერთ-ერთ წარმომადგენელს, შეულს, რომელიც თქვა კრების გააწყვეტილებები მიაქვს მუნიციპალიტეტში და იქ თქვა იცავს კრების გააწყვეტილების თემასთან დაკავშირებით ცალკეულ სხვამზე პოზიციებს, მის შეიძლება არჩეული იქნას არაუმეტეს 5-ჯერ და შესაბამისად ის აირჩევა და თუ არ იქნა გადარჩეული, 5 კრება იქნება ის ეს პირი არჩეული, ხოლო შემდგომ შეიძლება უკვე აირჩეს სხვა. შემდეგი საკითხი, ეს არის თემა სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის გამგეობასთან უნდა შეიქმნა სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, რომელიც შეიძლება ექსპერტები, არასამთავრობო ორგანიზაციის, აკადემიური წრეების და ბიზნესის წარმომადგენლები და მრჩეველთა რეგლამენტირებულია კანონპროექტით, თუ როგორ ხდება ამ საბჭოს შექმნა, საქმიანობა, ფუნქციები განსაზღვრულია კოდექსის ამ ცვლილებით. ასევე პეტიცია, დაზუსტა პეტიციის საკითხები, კერძოდ აქამდე მხოლოდ კონკრეტული ნორმატიული აქტის პროექტს შეიძლება პეტიცია შექმნილიყო, ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ პეტიცია მოხდეს კონკრეტულ წინადადებასთან მიმართებაში. თავად პროცედურები იქნა დაზუსტებული, ეს მოკლე პრინციპში მთლიანად ახალი რედაქცია გაკეთდა, რათა უფრო ქმედითი იყოს და ამავდროულად მუნიციპალიტეტს მიეცა საშუალება
რომ მან ელექტრონული პეტიციის ფორმების გამოიყენოს. ერთ მომენტს გაუსმევ ხას, რომ პეტიციის წარდგენისთვის აუცილებელია მუნიციპალიტეტის აღმშეველთა 1%, არანაკლებ 1%-ისა, თუმცა საერთო კრებას, დასახლების საერთო კრებას ხალხი მიეცა პეტიციის წარდგენის უფლება. მიუხედავად ისა, რომ შეიძლება აღმშევლის 1%-ზე ნაკლები იყოს. ასევე დაზუსტა საკრებულოს სხდომებსა და საკრებულოს კომისიებში მონაწილეობის ფორმები, რომ უფრო მეტი ვალდებულება ქონდეს მუნიციპალიტეტს, რათა უზრუნველყოს ეს დასწრება მოქალაქეების, მათი ინფორმირება და შესაბამისად ეს ფორმაც იქნა დაზუსტებული. ასევე ანგარიშგების ფორმები, რა ვადებში, რა პროცედურით ხდება ანგარიშგება საზოგადოების წინაშე მუნიციპალიტეტის გამგებლისა. ხას გაუსმევდი იმ მომენტს, რომ გაფართოვდა და ფაქტიურად კანონში მოცემული არის პროაქტიულად ინფორმაციის გამოქვეყნების საკითხები, თუ რა ინფორმაციები უნდა იქნეს, საჯარო ინფორმაცია უნდა იქნეს გამოქვეყნებული მუნიციპალიტეტის მიერ. აქ არის ძირითადი საბაზო საკითხები, თუმცა დამატებით შესაძლებელია, რომ მუნიციპალიტეტის გამგებლობამ განსაზღვროს და საკრებულომ განსაზღვროს იმ დამატებით ინფორმაციის გამოქვეყნების სახეები, თუ რა ტიპი საჯარო ინფორმაცია საქვეყნებს ის. ხას გაუსმევდი, რომ მოცემულია კანონში ნორმა, რომლითაც მაქსიმალურად უნდა იქნეს უზრუნველყოფილი გენდერული თანასწორობა კრებების საქმიანობაში, თუ ეს უკვე დეტალები გაისაზღვრება იმ დებულებში, რომელსაც მუნიციპალიტეტები მიიღებენ, ხოლო სამოქალაქო მშეველთა საბჭოსთან მიმართებაში კონკრეტული მექანიზმია, რომ იქ მესამედი მაინც უნდა იყოს, ასე ვთქვათ, სხვა სქესის ადამიანი, ანუ ეს გარკვეული გენდერული თანასწორობის პრინციპიც ჩვენს არასამთავრობო სექტორთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის საფუძველზე იქნა ეს ფორმა შერჩეული, რომ გარკვეულად უზრუნველყოფილი იყოს ჩართულობა სხვადასხვა ჯგუფების. სხვა მნიშვნელოვანი თემები, რომელიც ამავე კოდექსს უკავშირდება და შესაბამისად აქ არის ასახული, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ეს არის მუნიციპალიტეტის მიერ შექმნა კერძო სამართლის იურიდიული პირების, მათ შორის შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოებების, სააქციო საზოგადოებების და არაკომერციული, არასამეწარმე იურიდიული პირების. ამ შემთხვევაში ცალკე მუხლი ჩაიდო 106 პრიმი მუხლი, რომელსაც დეტალებში განსაზღვრა ძალიან ბევრი დაურეგულირებელი საკითხი. მათ შორის ასეთი ორგანოების შექმნა, დანიშნვის თემები, ქონების კაპიტალში შეტანის საკითხი, თავად ქონების განკარგვის თემები და მთლიანად დაარეგულირა მუნიციპალიტეტების მიერ ასეთი საწარმოების შექმნის თემა და მეორეს რომ შექმნა შესაძლებლობა ერთობლივი საწარმოების შექმნისა. ჩვენ უკვე პრაქტიკაში ვიდგას აუცილებლობა, როდესაც ცალკეული მუნიციპალიტეტებმა შესაძლებელია რომ უფრო ოპტიმალურად მოაგვარონ ზოგიერთი მათი კომპეტენციას მიკუთვნებული საკითხი ერთობლივი შეპესეთი ან ერთობლივი აიპით და შესაძლებლად ეს შესაძლებლობა კოდექსში ასაკრულია დაშვებული იყო, მაგრამ დეტალურად გაწერა პროცედურული ნაწილისა და ურთიერთობისა სხვადასხვა მუნიციპალიტეტის მხრიდან ამ ერთობლივი იურიდიული პირის მიმართ საჭიროებდა დამატებით დაზუსტებას და შესაბამისად მოხდა მისი დაზუსტება. ასევე გარკვეული ცვლილება შევიდა იმ ნაწილში, რომ გაიმიჯნა მოხელეთა საკვალიფიკაციო დამატებით საკვალიფიკაციო მოთხოვნის დამტკიცების თემა, კერძოდ საგრებულოს თანამშრომლობისას ამტკიცებს საგრებულოს თავმჯდომარე, ხოლო აღმასრულებელი რგოლის თანამშრომლების ამტკიცებს გამგებელი ან მერი ქალაქებში შესაბამისად და ეს ფუნქცია იქნა გამიჯნული. ასევე დაზუსტა საკითხები, რომელიც დაკავშირებულია სარგებლობაში ქონების გადაცემასთან, კერძოდ თუ აუქციონით ხდება სარგებლობაში ქონების გადაცემა, ამ შემთხვევაში საკრებულოს თანხმობა აღარ არის საჭირო, თუ პირდაპირ წესით ხდება სარგებლობაში გადაცემა, ამ შემთხვევაში საკრებულოს თანხმობა არის აუცილებელი. ასევე შევიდა ცვლილებები დარგობრივი ზედამხედველობის საკითხებში. აქ მოგეხსენებათ, რომ არსებობდა ჩანაცვლების მექანიზმი, კერძოდ დელეგირებულ უფლებამოსილებას თუ მუნიციპალიტეტი ვერ ახორციელებდა ცენტრალურ ხელისუფლებას ქონდა ამ ფუნქციის წამოღების უფლება და მის მიერ განხორციელების უფლება, ადრე ამ გადაწყვეტილებას იღებდა დარგობრივი ზედამხედველობის ორგანო, ანუ შესაბამის სამინისტრო. ამ შემთხვევაში ამ ფუნქციას განახორციელებს მთავრობა, ანუ მთავრობის გადაწყვეტილება იქნება აუცილებელი ამ ჩანაცვლების ფუნქციის განსახორციელებლად. ასევე შევიდა ცვლილება გარდამავალდებულებებში. მოგეხსენებათ, რომ გარდამავალდებულებებში იყო ასეთი
норма, ეს ნორმა იქნეს შესაბამისად დაცული. ამიტომ ეს შეეხება მხოლოდ საკუთარ შემოსავლებს და საკუთარი შემოსავლებიდან გაწეულ ხარჯებს და ეს არ შეეხება ცენტრიდან მიზნობრივად მიღებულ ამ შემთხვევაში კაპიტალურ ტრანსფერებს და სპეციალურ ტრანსფერებს. თუმცა ეს ნორმა ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მომდენო წლიდან, როდესაც იცით, რომ საშემოსავლო ნაწილის გარკვეული კომპონენტები, მათ შორის მეწარმე ფიზიკური პირების საშემოსავლო გადასახადი დარჩებათ მუნიციპალიტეტებს, მათ გარკვეულად გაეზრდება საკუთარი შემოსავლები და რომ იყოს გარკვეული მდგრადობა მუნიციპალიტეტის გავითარებაში არაფინანსური აქტივების და საინვესტიციო ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით, სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ტიპის რეგულაცია იქნეს შენარჩუნებული, უბრალოდ ის შეეხოს მხოლოდ საკუთარ ფინანსებს, რაც ექნება მუნიციპალიტეტს და არა მიზნობრივად მიღებულ ფინანსებს. ასევე დაზუსტდა საკითხი, რომელიც შეეხება ახალგორის, ერევნის, ქურთის, თივის და აჟარის მუნიციპალიტეტებს. მოგეხსენებათ, რომ აქ ფუნქციონირებენ საკრებულოები, რომელიც არჩეული იქნა 2006 წელში. შეიძლება შემთხვევაში საკრებულოს წევრთა რაოდენობა არის შემცირებული. სხვადასხვა ობიექტური ბიზნესის გამო მეორეს ახალი არჩევნების ჩატარება ფაქტორულად კანონმდებლობითაც და პრაქტიკულადაც გამოიწვია. სწორედ ამიტომ მოხდა ერთგვარი დაწევა კორუმებისა გადაწყვეტილების მისაღებად. რათა ჩიხში არ შევიდნენ ეს საკრებულოები, განისაზღვრა ნორმემ კორუმის შემცირება. კერძოდ, სრული შემადგენლობის ნაცვლად განისაზღვრა სიითი შემადგენლობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, როგორც გამგებლის არჩევისას, რადგან ისინი პირდაპირ წესით არ არის გამგებლები არჩეული ამ ხუთ თემში და არჩევნები ტარდება თავად საკრებულო ირჩევს პირს და შესაბამისად სხვა გადაწყვეტილების მიღებისას, რომ საკრებულო მიმუშაოს და იფუნქციონიროს, დაიწია კორუმა გადაწყვეტილების მიღებისა. ამავდროულად დაზუსტდა ის, რომ მხოლოდ სოციალური ფუნქციების განმახორციელებლები იყვნენ და სამხედრო გაწვევების პრაქტიკულად მათ უწოდეთ ამ სამხედრო გაწვევებში ჩართულობა და შესაბამისად უზრუნველყოფილი იქნა, რომ მათ კანონით განსაზღვრული ქონდათ ეს ფუნქცია, ამ ფუნქციის განხორციელებაც აგრეთვე იმ ადამიანებს შორის, რომლებიც არიან დევნილები და შესაბამისად მათ ორგანოებს წარმოადგენენ ისინი. ეს არის ის ძირითადი პრინციპები, რაც პირველი მოსმენის თვალსაზრისით შესაძლებელი იყო სითქოს, იყო საკომიტეტო განხილვა, ბევრი საკითხი დაუსვა და მეორე მოსმენაზე ჩვენ მზად ვიქნებით, რომ უკეთ დავლათ მოხლობრივად განვიხილოთ ეს საკითხი. მადლობთ. მადლობთ. კითხვები თუ არის მოხსენებელთან?